სოციალური სამართლიანობის მისაღწევად იმ გრძელვადიანი ბრძოლისთვის, რომლის საჭიროებაც წინა პოდკასტში დავსახე, წარსულის კვლევა, სხვადასხვა ისტორიული კონტექსტის გათვალისწინება და ალტერნატიული ფემინისტური აზრის ძიება საჭირო. შესაბამისად, ჩემი შემდეგი პოდკასტები მემარცხენე ფემინიზმებს დაეთმობა. კონკრეტულად, დღევანდელ პოდკასტში განვიხილავ მარქსისტულ და სოციალისტურ ფემინიზმს, რომელიც მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან იღებს სათავეს, მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში აღწევს პიკს და დღესაც არ კარგავს აქტუალობას. მე-20 საუკუნის დასაწყისი მნიშვნელოვანი იყო ქალთა უფლებებისთვის. ქალებმა ხშირ შემთხვევაში თავად მოირგეს რევოლუციონერების როლი და მიაღწიეს კიდეც რადიკალურ ცვლილებებს. თუნდაც საბჭოთა კავშირის პირველი წლების მაგალითი რომ ავიღოთ, გასაოცარ აღმოჩენებს გავაკეთებთ. მაგალითად, ალექსანდრე კოლონტაის, რუსი რევოლუციონერის, საბჭოთა მთავრობის კაბინეტის წევრის, მსოფლიოს პირველი ელჩი ქალისა და ბრწყინვალე თეორეტიკოსის ტექსტები იმდენად რადიკალური და თამამია, რომ პირველად რომ წავიკითხე, რთულად დავიჯერე, რომ 100 წლის წინ საბჭოთა კავშირში, რომელსაც მანამდე ცალსახად მხოლოდ ისევ ხედავდი როგორც ტოტალიტარულ სახელმწიფოს, დაწერა და ცენზურის გარეშე გაავრცელა ისინი ავტორმა. 8 მარტიც, დღე რომელსაც დემონსტრაციებით აღნიშნავთ ფემინისტები თითქმის ყველა ქვეყანაში, მოითხოვთ რა სხვადასხვა პოლიტიკურ, სოციალურ, კულტურულ თუ ეკონომიკურ ცვლილებას, რეალურად სოციალისტურ ფემინიზმთანაა დაკავშირებული. 8 მარტის, როგორც ფემინისტური დღესასწაულის დაწესება, კლარა ცეტკინს, გერმანელ სოციალ-დემოკრატს, ქალთა უფლებებისთვის მებრძოლსა და ერთ-ერთი პირველი ფემინისტური ჟურნალის გამომცემელს უკავშირდება. სწორედ მისი ინიციატივით დააწესა კოპენჰაგენში ჩატარებულმა სოციალისტ ქალთა საერთაშორისო კონფერენციამ 8 მარტი ქალთა საერთაშორისო სოლიდარობის დღედ. 1857 წელს ნიუ-იორკში მომხდარი მშრომელი ქალების პირველი გაფიცვის დღის აღსანიშნავად. რა იდეები ჰქონდათ სოციალისტ ფემინისტებს? რას მიაღწიეს და რა ბედი ეწიათ მათ და მათ იდეებს საბოლოოდ? სად არიან სოციალისტი ფემინისტები დღეს და რა აქტუალობა აქვთ მათ იდეებს? სწორედ ამ კითხვებზე ეცდება ჩემი პოდკასტი პასუხების პოვნას. სოციალისტური ფემინიზმი პატრიარქატთან და მისგან გამომდინარე კულტურულ ჩაგვრებთან ერთად გენდერული უთანასწორობის მიზეზად კლასობრივ ჩაგვრასაც ხედავს. სოციალისტ ფემინისტებს თუ დაუჯერებთ, ქალთა ჩაგვრას ორი მთავარი წყარო აქვს: ეკონომიკური და კულტურული. შესაბამისად, თუ ქალებისთვის უკეთესი სამყაროს შექმნა გვინდა, ჩვენ როგორც ფემინისტები უნდა ვიბრძოდეთ როგორც პატრიარქატის, ასევე კაპიტალიზმის წინააღმდეგ. საშკაროზე უნდა გამოვიტანოთ, თუ როგორ აყენებენ კაპიტალისტური და პატრიარქალური ურთიერთობები ქალებს ჩაგრულ პოზიციაში, ოჯახში, სამსახურში და ცხოვრების სხვა სფეროებში. ასეთი ბრძოლა მხოლოდ ქალთა ემანსიპაციას კი არა, ასევე ყველა ადამიანის თანასწორ პირობებში ცხოვრებას მოიტანს. თუ ნეოლიბერალური ფემინიზმი, რომელზეც დეტალურად წინა პოდკასტში ვისაუბრე, ყურადღებას ინდივიდუალურ წარმატებასა და კარიერული კიბის ზედა საფეხურზე ასვლაზე ამახვილებს, სოციალისტური ფემინიზმი მიიჩნევს, რომ არც ერთი ქალი არ იქნება თავისუფალი მანამ, სანამ ქალების დიდი ნაწილი ეკონომიკურად ჩაგრულია. თუ კი ნეოლიბერალური ფემინიზმი ქალებს ეუბნება, რომ საკუთარი თავის უნდა ირწმუნონ და მტკიცე ნაბიჯები გადადგან როგორც კარიერაში, ასევე პირად ცხოვრებაში იმისთვის, რომ გაძლიერდნენ, სოციალისტური ფემინიზმი ხედავს, რომ არსებობს მჭიდრო კავშირი ადამიანის ეკონომიკურ მდგომარეობასა და ადამიანის მიერ საკუთარი ინდივიდუალური ბედის განსაზღვრას შორის. ქალთა ემანსიპაცია ეფემერულ, უტოპისტურ იდეად დარჩება, მანამ სანამ ცხოვრების მატერიალურ პირობებს არ გარდაუქმნით. კლარა ცეტკინი წერს, რომ თუ კი კანონებითა და კოდექსებით იქნება გარანტირებული ქალთა საარჩევნო ხმის უფლება და სამოქალაქო თანასწორობა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მოისპობა ქალთა ეკონომიკური ჩაგვრა. მართალიც არის, რადგან დღეს, როდესაც კანონი ასე თუ ისე აღიარებს გენდერულ თანასწორობას, იცავს ქალებს ძალადობისგან და ანიჭებს მათ პოლიტიკურ უფლებებს, ფაქტი ფაქტად რჩება. ქალების დიდი ნაწილი ისევ ჩაგრულია. თუ ამ ჩაგვრის მიზეზებს მოვიკვლევთ, ხშირ შემთხვევაში აღმოვაჩენთ, რომ ეკონომიკური ურთიერთობები და უთანასწორობა გვევლინება ქალთა ჩაგვრის განმსაზღვრელ ფაქტორებად. ქალზე ძალადობის შემთხვევაშიც ხშირად გვგონია, რომ კულტურული ფაქტორებითაა კონკრეტული ქალის ტრაგედია განპირობებული. ვისმენთ არგუმენტებს, რომ მაგალითად მოძალადე ქმარს არ აქვს სათანადო განათლება მიღებული და ქალ სტერეოტიპულად თავის საკუთრებად აღიქვამს, რასაც საბოლოოდ მასზე ხელის აწევამდე მიჰყავს. თუმცა თუ მოვლენების ზედაპირს არ დაუჯერდებით და ოდნავ მაინც შემოვაფსკნით კონკრეტული ჩაგვრის ისტორიას შრეებს, აღმოვაჩენთ, რომ ხშირ შემთხვევაში ისეთი ფაქტორები, როგორიცაა საზოგადოებრივი აზრი ოჯახში ქალის როლის შესახებ, რომ ქალმა არ უნდა გამოიწვიოს ქმარი და თუ ქმარი მასზე მაინც ძალადობს, მორჩილად ითმინოს. არასაკმარისია იმის გასაგებად,
თუ რატომ არის ზალადობა მრავალჯერადი მოვლენა და რატომ ვერ შორდება ქალი ზალადობის კერას. ხშირ შემთხვევაში ჩაგრულ ქალს პირველ რიგში ეკონომიკური საფუძველი არ აქვს იმისთვის, რომ გასცილდეს მოძალადე ქმარს და დამოუკიდებელი ცხოვრება შეძლოს. მითმეტეს, როდესაც უმრავლეს შემთხვევაში მას შვილებიც ეყოლებას არჩენი. ვირჯინია ვულფის საკუთარი ოთახი შეიძლება დასავლურ კონტექსში კონკრეტულად მწერალ და ხელოვან ქალებზე დაიწერა, თუმცა უდავოა, რომ ქალს არსებობისთვის და მითმეტეს მდიდარი პროფესიული, კულტურული თუ სოციალური ცხოვრებისთვის აუცილებლად ესაჭიროება სათანადო შემოსავალი და საკუთარი სივრცე, რომელიც მისთვის ციხესიმაგრეც იქნება და სამუშაო კაბინეტიც. კულტურაც რეალურად მატერიაზე დგას. 1917 წლის ბოლშევიკური რევოლუციის შემდეგ ახალი სახელმწიფოს იდეოლოგები, მათ შორის ისეთი ქალები, როგორიცაა ალექსანდრა კოლონტაი, ხედავდნენ იმის საჭიროებას, რომ ახალი ტიპის ადამიანი ჩამოეყალიბებინათ, რომელიც საზოგადოების გარდაქმნის აქტიური მონაწილე იქნებოდა. რევოლუციონერები თანხმდებოდნენ, რომ თავად ქალის როლი უნდა გარდაქმნილიყო. მას უნდა შეესწავლა წერა-კითხვა, შემსუბუქებოდა საშინაო საქმეები და აქტიურად ჩართულიყო სოციალურ ცხოვრებაში. ქალი უნდა გათანაბრებოდა კაცს ყველა სფეროში, მიეღო განათლება და დასაქმებულიყო ოჯახის გარეთ, თუმცა ამავდროულად ყოფილიყო ახალი თაობის აღმზრდელი და მომავალ თაობაში პროლეტარული ღირებულებების გამავრცელებელი. შესაბამისად, ქალს უნდა ჰქონოდა სათანადო პოლიტიკური ცოდნა და მოქალაქეობრივი სულისკვეთება. საოჯახო საქმე უნდა გამხდარიყო სოციალიზებული, ანუ ქალის საქმე უნდა ეტვირთა საზოგადოებრივ ორგანოებს, საბავშვო ბაღებს, სკოლებს, საექთნოებს, საერთო სამზარეულოებსა და სხვა საჯარო მზრუნველობის დაწესებულებებს, რომლებიც ქალს შეეხიდებოდნენ ბავშვის აღზრდაში და დაუტოვებდნენ დროს იმისთვის, რომ ის ყოფილიყო ასევე სანიმუშო მშრომელი და მოქალაქე. ერთი სიტყვით, დიასახლის ის აუნაზღაურებელი შრომა გადანაწილდებოდა საჯარო მზრუნველობის დაწესებულებებში დასაქმებულ ქალებზე, რომლებიც სახელმწიფოსგან გასამჯელოს მიიღებდნენ. შრომა, რომელიც ქალის საქმედ იყო მიჩნეული, საბოლოოდ ისევ ქალებზე ნაწილდებოდა, თუმცა ხდებოდა ანაზღაურებადი. ალექსანდრა კოლონტაი, ადრეული საბჭოთა სახელმწიფოს მთავარი ქალი იდეოლოგი, ასევე ყურადღებას ანიჭებდა პირად თავისუფლებასა და დამოუკიდებლობას. ის თავისუფალ სიყვარულსა და თავისუფალ სექსუალურ ურთიერთობებს ემხრობოდა. იყურებოდა ინდივიდუალურ სიყვარულის ჭრილს მიღმა და უპირისპირდებოდა მონოგამიურ ურთიერთობებსა და ტრადიციულ ოჯახს, მიიჩნევდა რა ამ უკანასკნელს ქალის შემბოჭველ ბურჟუაზიულ ინსტიტუტად და კაპიტალისტური ჩაგვრის კვალავ წარმოების კერად. ამ საკითხში ის უპირისპირდებოდა ლენინს, რომელიც ასევე აკრიტიკებდა ბურჟუაზიულ ოჯახსა და ქორწინებას, თუმცა ფიქრობდა, რომ რევოლუციური საზოგადოების მშენებლობა სჭირდებოდა მეტი დისციპლინა და ნაკლები პირადი თავისუფლება. საბოლოოდ საბჭოთა სახელმწიფომ მაინც შეინარჩუნა ოჯახის ინსტიტუტი. მიზეზი მრავალია, თუმცა მთავარი ახსნა თავად რეჟიმის გარდაქმნაში შეიძლება ვუპოვოთ. ლენინის რეჟიმი ქალებისთვის დიდწილად პროგრესული ნაბიჯით ხასიათდებოდა. 1920 წელს საბჭოთა კავშირი გახდა მსოფლიოში პირველი ქვეყანა, რომელმაც აბორტის ლეგალიზება მოახდინა. სახელმწიფომ ასევე აღიარა ქალის, როგორც ქმრისგან დამოუკიდებელი პიროვნების სტატუსი. სტალინის მოსვლის შემდეგ კი მდგომარეობა რადიკალურად შეიცვალა ვარესობისკენ. 1925 წელს განქორწინების პროცესი გართულდა და გაძვირდა, 1926 წელს კი აბორტი აიკრძალა და დასჯადი გახდა. თუ კი ადრეული საბჭოთა იდეოლოგია წარმოიდგენდა, რომ ოჯახის ინსტიტუტი თანდათან გაქრებოდა, სტალინი პირიქით დაეყრდნა ოჯახის ინსტიტუტს, როგორც პოლიტიკურ ფუნდამენტს. კოლექტივიზაციისა და ინდუსტრიალიზაციისთვის სახელმწიფოს სჭირდებოდა შობადობის მაჩვენებლის გაზრდა. სტალინის დროს გაუქმდა ჟენოტდელი, პარტიასთან ასოცირებული ქალთა ორგანიზაციების ქსელი, რომელიც საბჭოთა კავშირის ადრეულ წლებში დაუღალავად მუშაობდა სპეციფიკურად ქალთა საკითხებზე. სახელმწიფომ გააძლიერა მშრომელი დედის იდეის პროპაგანდა და ისეთი ქალების წახალისება, რომლებიც თან მრავალშვილიან ოჯახებს უძღვებოდნენ და თანაც ინდუსტრიაში იყვნენ ჩართული. ისე მოხდა, რომ ქალებს ორმაგი ტვირთი დააწვათ, როგორც მშრომელებს და როგორც დედებსა და ცოლებს. სტალინის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ისტორიის გაგრძელება უკვე ყველამ ვიცით. ვიცით ასევე რეპრესიებზე იმ ქალების და ზოგადად იმ მოქალაქეების წინააღმდეგ, რომლებიც ვერ ერგებოდნენ ტოტალიტარულ სახელმწიფოს. თუმცა მნიშვნელოვანია ჩაუღრმავდეთ ადრეული საბჭოთა ქალის ისტორიას, როგორც უნიკალურ შთაგონების მომცემ ამბავს იმისა, თუ ქალის როლის როგორი რადიკალური გადასხვაფერება შეიძლება რევოლუციის შემდეგ. ეს ამბავი ამავდროულად ჩვენთვის გაკვეთილადაც უნდა იქცეს, რათა ყურადღება არ მოვადუნოთ და არ დავუშვათ, რომ მიღწეული პროგრესი უცებ რეგრესად იქცეს. პროგრესი არასდროსაა წრფივი და სტაბილური. ის ჩვენგან მუდამ დაცვას საჭიროებს. რევოლუცია განგრძობითი აქტი უნდა იყოს. ის ხშირად და საფუძვლიანად უნდა იქნეს გადასინჯული, თუ კი სამყაროს გარდაქმნა მართლა გვინდა.
მარქსი წერს, რომ აქამდე ფილოსოფოსები მხოლოდ სხვადასხვაგვარად ხსნიდნენ სამყაროს, არადა მიზანი მის შეცვლაში მდგომარეობს. ფემინიზმიც მარქსიზმის მსგავსად ქმედითი იდეოლოგიაა და არ სჯერდება სამყაროს თეორიულ განჭრეტას. 20 საუკუნის 70-იან წლებში ამერიკელი სოციალისტი ფემინისტი ბარბარა ერენრაიხი სწორედ ამ მსგავსებას უსვამს ხაზს და ამბობს, რომ მარქსიზმიც და ფემინიზმიც სამყაროს უყურებს არა დამკვირვებლის, არამედ რევოლუციონერის პოზიციიდან, რომელსაც მისი ტრანსფორმაცია უნდა რეალური ქმედებით. როდესაც ამერიკელ სოციალისტ ფემინისტებზე საუბრობს, ერენრაიხი ყურადღებას ამახვილებს მათ განსაკუთრებულ დაინტერესებაზე ყველაზე ჩაგრული ქალებით, ღარიბი მშრომელთა კლასის ქალებით, მესამე მსოფლიოს ქალებით. რომელთა გამოცდილებისთვის თვალის გასწორების გარეშე შეუძლებელია გავიგოთ, თუ როგორ ურთიერთქმედებენ სექსიზმი და კაპიტალიზმი ქალთა ცხოვრებაზე. სოციალისტური ფემინიზმისგან განსხვავებით, საუკეთესო შემთხვევაში ნეოლიბერალური ფემინიზმი სწორედ ამ ქალებს უგულებელ ყოფს. უარეს შემთხვევაში კი იყენებს მათ როგორც იაფ მუშახელს, რომელთა შრომაზე შემდეგ უკვე დამყარებულია ცალკეული პრივილეგირებული ქალების წარმატება. სოციალისტურ ფემინიზმს ბევრი აქვს ჩვენთვის სათქმელი იმაზე, თუ რისთვის და როგორ ღირს ბრძოლა. თუმცა ქალთა გათავისუფლებას სოციალიზმისკენ სწრაფვის ან მისი დამკვიდრების თანდევმოვლენად ვერ განვიხილავთ, როგორც ამას ძველი მემარცხენეები ვარაუდობდნენ. მათ შორის მარქსი და სოციალისტი ქალები, მაგალითად კლარა ცეტკინი, როზა ლუქსემბურგი და ალექსანდრა კოლონტაი. მათი აზრით, მთავარი ბრძოლა იყო კლასობრივი ბრძოლა, რომლის შემდეგაც ყველა თანასწორი იქნებოდა. ამ ბრძოლაში ქალები და კაცები უნდა გაერთიანებულიყვნენ, როგორც კოლეგები და ამხანაგები. კოლონტაი ამბობს კიდეც, რომ ქალთა საკითხზე პასუხი ქალ და კაც მშრომელებს შორის სოლიდარობით მოიპოვება. ელეონორა მარქსი, კარლ მარქსის უმცროსი ქალიშვილი, მშრომელთა ორგანიზებაში ერთ-ერთი წამყვანი ფიგურა, ასევე წერს, რომ ის და მისი თანამოაზრე ქალები ჩაგრულ კაცებთან ერთად იბრძვიან ექსპლუატატორთან წინააღმდეგ, ასე რომ ცალკე ქალთა საკითხი არ არსებობს. ამ ქალების ნააზრევის შემდეგ საუკუნეზე მეტია გასული. უკვე 20 საუკუნის 60-იანი წლებიდან კი დასავლეთში ყალიბდება ახალი მემარცხენეობა, რომლის ერთ-ერთი განმსაზღვრელი სწორედ ფემინისტური მოძრაობაა. ქალები ვერ დაველოდებით უტოპიას, რომელიც გლობალური რევოლუციით მიიღწევა, და მომავლის პერსპექტივებითა თუ საერთო კლასობრივი ბრძოლის სახელით ვერ გადავდებთ ჩვენს ბრძოლას. თუ კი მართლა გვინდა სოციალური სამართლიანობის მიღწევა, უცილობლად უნდა გავერთიანდეთ სხვა პროგრესულ მოძრაობებთან საერთო მიზნების ირგვლივ. თუმცა იმგვარად, რომ ჩვენი ფემინისტური დღის წესრიგი არსად იქნეს ჩაკარგული. იტალიელი მემარცხენე თეორეტიკოსი ანტონიო ნეგრი ამბობს, რომ მარქსი აუცილებლად უნდა წავიკითხოთ, თუმცა ჩვენს ეპოქას ახალი მანიფესტი სჭირდება. მჯერა, რომ ეს მანიფესტი მკვეთრად ფემინისტური უნდა იყოს.